სულ მგონია რომ დღეს ბატონი მიშა არის აი ესე დღეში. როგორ? არა, თქვით თავიდან. როგორ, რა გონიათ? აი ესეთ დღეშია ბატონი მიშა, ეხლაც კი რა. ეხლაც ესეთ დღეში ხო, იმიტომ რომ აი ეხლა გარედან დაანახა ჩვენი თავი. ვაიმე რა, უბედურები ხართ რა დღეში ხართ თქვენ უბედურებო. მაგარია. მაგრამ რამდენი ექსპრესიაა შიგნით, აი ესეთია რა, ძალიან მაგარია. თქვენ რა ჟესტს მიიღებდით? აი ამას. არა, მე მხოლოდ თანხმობა შემიძლია, ყველაფერში ვეთანხმები ამ ადამიანს. ეთანხმებით, აბსოლუტურად. და ძალიან დიდი შემოქმედებითი თემაც დევს მასში, აი ეხლა რო უყურებ. მაგრამ თუ ამას აი იმ როგორ ვთქვა, იმ პატარა ირონიულ თემაზე გადავიტანთ, აი ნახეთ ეხლა როგორ დამოკიდებულება ჩანს. ე, რა დროს თეატრია, თქვენ უბედურებო, მიიხედეთ თავებს. აი მე მგონი ყველაფერი ნათქვამია.